ცუდად გადავიდე რაღაც. დეტალია. გადაობა რა რომ იყურე. წადიება ნენელა. მოიწევს რომ მაინც ჩვენს რა არ. წყალი როცა აკლია ხოლმე ეგრე ატებს. იმის შუშების წყალზე ამიტომ სხვა წყალი. მანქანა. მარტო მაგიტომის რაღაც შეიძლება იყოს. ან კიდე რაღაც არის დაკეთებული და მე რჩება ეგ ჩეკიანთებული თუ არ გაასწორებ. დანარჩუნებით რაღაც. ხო, წავიდით. ესე ჩავარ, ისე.
ის იყოს იცივე და უცებ. ხილაკები ერთი თქვით და ბოლო ჯერ. ხა, ეს აქედან დისპლეიზე შეგვიძლია გადავხსნათ ტემპერატურა აქედან ვარეგულიროთ. აქედან მუსიკის ხმის აწევა, ჩაწევა, გადართვა. ელექტროშუშები აქვს. ჩამკეტი, შუშების და თვითონ კარებების და აქეთ აქვს კიდევ სარკეების რეგულირება, მარჯვენა მარცხენა. აირბაგებიც ჩვეულებრივ ჩართულია. ესეც მუშაობს, კაცო კარგად მანქანა. გასაგებია წავედი. That's a bad